ყვარლის მე-16 საოლქო-საარჩევნო კომისიამ თვითმმართველობის არჩევნებზე დაწერილი საჩივრები უკვე განიხილა. თავმჯდომარის მარი შეყელაძეს განმარტებით ყველა მათგანი ტექნიკური ხასიათისაა და არჩევნების საბოლოო შედეგზე გავლენას ვერ მოახდენს. თვითმმართველობის არჩევნებზე მუნიციპალიტეტის მასშტაბით კომისიაში სულ 22 საჩივარი დაიწერა. ცესკოს წინასწარი მონაცემებით ყვარლის მუნიციპალიტეტში ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა გივი ზაუტაშვილმა გაიმარჯვა. საკრებულო კი 3 პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებით დაკომპლექტდება. ჩვენ განვიხილეთ გუშინ საღამოს ყვარლის საოლქო საარჩევნო კომისიაში 15 საჩივარი, აქედან ნაწილი განუხილველი დარჩა, რადგან დარღვეული იყო საჩივრის შეტანის წესი, ვადები, რომლებიც განვიხილეთ უმეტესობა დაკმაყოფილდა კომისიის ხელმძღვანელის ან კომისიის რომელიმე წევრს, ანუ საჩივარში რაც იყო მოთხოვნა, მიეცათ დისციპლინური პასუხისმგებლობის ნორმები შეეფარდათ. რაც შეეხება საკრებულოს დაკომპლექტებას, როგორც იცით, ოფიციალურად ჯერჯერობით არჩევნები არ შეჯამებულა, ჩვენთან არის ერთ მაჟორიტარო ბლოკში მეორე ტური. ამ წუთის მონაცემებით, ჩვენ რა მონაცემებიც გვაქვს, ქართულ ოცნებას აქვს 10 მანდატი, ნაციონალურ მოძრაობას 7 მანდატი, ხოლო გახარია საქართველოსთვის პარტიას 1 მანდატი.